რომში გამართა სასურსათო უსაფრთხოების კომიტეტის 51-ე სესია, სადაც მიმჯელეთ სასურსათო უსაფრთხოების კუთხით არსებულ ვითარებაზე. მნიშვნელოვანია, რომ იმ გამოწვევების წინაშე საბრძოლებლად, რომელიც ამ კუთხით არსებობს, იყოს ერთიანი ძალისხმევა საერთაშორისო თანამეგობრობის და ასევე ჩვენ აღნიშნეთ, რომ განვითარებული ქვეყნები და საერთაშორისო ორგანიზაციები კიდევ უფრო მეტად უნდა დაეხმარონ განვითარებულ ქვეყნებს ამ გამოწვევების წინაშე საბრძოლებლად. ეს ვითარება კიდევ უფრო გამწვავდა, რა თქმა უნდა, უკრაინაში მიმდინარე საომარი მოვლენებით გამოწვეული შედეგებიდან გამომდინარე. ამიტომ დაბალი შემოსავლის მქონე ქვეყნებს ფიქრობ, ჭირდება მეტი მხარდაჭერა იმისთვის, რომ განავითაროთ თანამედროვე ტექნოლოგიები, შემოიტანონ უფრო მეტი ცოდნა, რათა ვაწარმოოთ უფრო მეტი სასოფლო სამეურნეო პროდუქცია. მინისტერიალის ფარგლებში შეხვდით FAO-ს გენერალურ დირექტორს, USAID-ის და IFAD-ის წარმომადგენლებს. ძალიან საინტერესო შეხვედრები ჰქონდა. ეს ორგანიზაციები არიან ჩვენი ქვეყნის მნიშვნელოვანი მხარდამჭერები და სოფლის მეურნეობის დარგის განვითარებაში მათ აქვს მნიშვნელოვანი წვლილი. დღესაც ახორციელებენ არაერთ მნიშვნელოვან პროექტს. ვიმსჯელეთ სამომავლო თანამშრომლობის გეგმებზე და კონკრეტული მხარდამჭერის პროექტებზე, რაც მნიშვნელოვანი იქნება მომავალში სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის, ახალი ტექნოლოგიების შემოტანისთვის, ცოდნის შემოტანისთვის და მხარდაჭერისთვის ჩვენი ფერმერების, რომელიც საბოლოო ჯამში მოგვცემს სოფლის მეურნეობის განვითარების მეტ შესაძლებლობას ქვეყანაში. გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის ფარგლებში ჩატარდა სურსათის უსაფრთხოების კომიტეტის 50-ე სესია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმა და განსაკუთრებით დღეს დღევანდელი გამოწვევების ვარგლებში მან შეიძინა კიდევ უფრო დიდი მნიშვნელობა. ამ მნიშვნელობას ხაზს უსვამდა ისიც, რომ ამას ესწრებოდა 30-ზე მეტი ქვეყნის ძალიან მაღალი დონის დელეგაცია. რა თქმა უნდა, მათ შორის იყო საქართველოს დელეგაცია, რომელსაც ხელმძღვანელობდა საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი. ასევე ამ ღონისძიების ფარგლებში მინისტრი შეხვდა სხვა ქვეყნის დელეგაციებს, მინისტრებს და მათთან ერთად განიხილა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც უკავშირდება საქართველოს სოფლის მეურნეობისა და გარემოს დაცვის საკითხების განვითარებას ჩვენ ქვეყანაში.